personally. She was in, no, she was, yeah. She was in Geneva this week. It was a laboratory of Milhill in England in 2013. Yes. Well, it didn't fight here. Oh, really? It was yeah. in Master Villa, sure. The meningitis, and what we did. Because Doug nominally is there are health programs, but we have really not just threats that might have to do with hundreds of thousands of cases that physicians have to fulfill the GHSA. Not again, this isn't. And then we will have a Lugar Center, as General Direction, National Center for Disease Control. We in 1996. Bring new people to power, and I think it's important. Anniversary. This is a special. Thank you very much. Your family. Yes. Bulgaris centrit armodgins ეგრეთ წოდებულ რეგიონალურ ჰაბს ამ თვალსაზრისით, სადაც თითქმის ყველა ინფექციის დეტექცია შესაძლებელია და ჩვენ გვინდა რომ ეს ყველაფერი გავაცნოთ და ძალიან საქმიანი ურთიერთობა არის ჩამოყალიბებული შტატებთან და ვფიქრობ რომ მისი ვიზიტის შემდგომ ეს ურთიერთობები კიდევ უფრო გაფართოვდება და საწინდარი იქნება ახალი ერთობლივი პროექტების განვითარების ჩვენი ახალგაზრდების მომავალი ტრეინინგების თუ ხანგრძლივადიანი წვრთნისა. მინდა აღნიშნო, რომ ამერიკისა და საქართველოს შორის არსებული პარტნიორული ურთიერთობა ჯანმრთელობის სფეროში ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ჩემთვის არის ძალიან საინტერესო ვიზიტი, რაც ლუგარის ცენტრის ლაბორატორიას ეხება. ეს არის სწორედ ამ ურთიერთობის ერთ-ერთი ნათელი მაგალითი და მე აღხვთვანებული ვარ ამით. საქართველო ჯანმრთელობის გლობალური უსაფრთხოების ინიციატივაში ჩართულია, როგორც ერთ-ერთი პიონერი ქვეყანა. ებოლას ეპიდემიის მაგალითზე, რომელიც დასავლეთ აფრიკის ტერიტორიაზე დატრიალდა, ამას ჰქონდა მნიშვნელოვანი როლი დაავადების გამოვლენისა და პრევენციის კუთხით. ლუგარის და ამაგვარი ცენტრები დიდ დროს ასრულებენ ასეთ საქმეში.